ნინო, ძალიან მარტივი იყო ეს რასა იმ პერიოდზე რასაც აღა შენყვები, იმიტომ რომ მაშინ კარგ ტონად ითვლებოდა. რა? კარგ ტონად ითვლებოდა, ეს არის პერიოდი, როდესაც კომუნისტების პერიოდი. კომუნისტების პერიოდზე გეუნები, მაგრამ ქართული საზოგადოების ნაწილი ახალგაზრდობისა კარგ ტონად ითვლებოდა. ის მომეს უკვე 80-იანი წლებია, სადაც ეროვნული ცნობიერება ნელ-ნელა მოწეულია. მე გეუნები ეროვნულ მოძრაობამდე. მოძრაობა ამოწეულია, გასოს ის პერიოდი ძერთა აღდგენებზე. უკვე მე როგია. ხო, ესეთი მომენტები არის, ეს ერთი და შემდეგ ეს განმტკიცდა, იმიტომ რომ ეროვნული მოძრაობის ზეობის პირობებში და ეკლესიის განვითარების პირობებში ეს ჩვენ შევისიცხოთ. მაგრამ დღეს როდესაც შეგნებულად ხდება ცუნება. როდესაც დღეს შეგნებულად ხდება, რომ აი მაშინ ჩვენ ერთი რამემაც გაგვიმართლა რა. ვერ მოძებნეს კომუნისტებმა სწორი ალტერნატივა. დღეს დღევანდელმა ბოლშევიკებმა მოძებნეს სწორი ალტერნატივა. იქ რაღაცა კლუბი იქნება, იქ რაღაცა სხვა ფორმა იქნება, იქ რაღაცა სხვა ურთიერთობები იქნება, სხვა ურთიერთობა რაღაცაზე შემდეგ. ამიტომ მოძებნეს ეს ფორმები. ჩვენც უნდა მოძებნოთ, ეკლესიამაც უნდა მოძებნოს ახალი ფორმები. ჩვენც უნდა მოძებნოთ ახალი ფორმები, რათა ჩვენი ახალგაზრდობისთვის ისევე საინტერესო იყოს ეკლესიაში მისვლა, როგორც თავის დროზე. ფიქრობ რა არის იმამ კა? ბევრი ახალგაზრდასთვის სამწუხაროდ თუ ობიექტურად შევხედავ სიტუაციას, არ არის ასეთი მდგომარეობა და შესაბამისად მუშაობა საჭირო. ამ ახალგაზრდებსაც მუშაობა საჭირო. უნდა მოიძებნოს ფორმები. მეუღლე სერგი მამალი რამდენი არიან? მეურია ხისეული მოძღვარი, უნდა მოიძებნოს ფორმები და მეორე მომენტი რა, ამას შეიძლება ორგანიზაციული მუშაობაც, იმიტომ რომ მოწინააღმდეგე თავისი ტელევიზიებით, ფინანსური და ასე შემდეგ სხვა რესურსებით ახერხებს რომ გადაიბიროს ეს ახალგაზრდები და ამის ნათელი დადასტურება თუნდაც ბოლო პერიოდის აქტიურობა რუსთაველზე და რაღაც გარკვეული ახალგაზრდული ჯგუფები, რომლებიც სულ სხვა მიმართულებით არიან ორიენტირებული, იმიტომ რომ ეს მიმართულება მისცეს მათ.